ლევან ჩოხელის დებიუტი, აი ღიმილი მაქვს სახეზე ლევანის დანახვა, ან UFC-ს background-ზე რა, ანუ UFC-ს ფონზე ძალიან დიდი სიხარული არის. ყველა მიცის რა დონის სკილები აქვს და რამდენი ხანია უკვე რო წესით მანდ უნდა იყოს და ეს იყო, ანუ რო იძახენ აი ზღაპარის დასრულებაო რა, ოღონდ ეს დასაწყისი იყო, მაგრამ ნუ იმ ეტაპის რა, რომ ეხლა იწყება რა თქმა უნდა, მაგრამ იმ ეტაპის რომ მიხვიდე იქამდე და დასაწყისი იყო ესეთი დებიუტი უნდა ზუსტად რა. აი ესეთი დებიუტი უნდა ზუსტად, რომ ყველამ შეგხედოს, აში დაგიკრას, მოუნდეთ შენი ნახვა და გულშემატკივრი. ორა. ანუ შევწუხდეთ პროსტა ლევანი იმდენი ხანი ელოდებოდა UFC-ს კონტრაქტს და იმდენი ხანი იყო მაგ სიტუაციაში, რომ UFC უნდა აიყვანა ეს მებრძოლი, ხო? რომ წარმოუდგენელია. თანმე ყველაზე დიდი რაც მომწონს ლევანის მომენტში, ხო? არის ის, რომ მე არ მომწონდა უბრალოდ ბელატორში რო ჩხუბობდა. მესმის ამერიკა, მესმის შიმშილი არის, მაგრამ არანაირი ჩანსაღი დოპინგ ტესტი არ არსებობს მან რა. და ეხა სუფთა ლევან ჩოხელი, ხო? და ვინახეთ როგორი არის სუფთა მეტოქეები მისაწინააღმდეგო და რა power house-ი არის და რა არის ზოგადად mates rank-ი ვიცით, მაგრამ მაყურებელმა დაინახა და ბევრჯერ დაინახავს კიდე მაგას რა. რა low kick-ი, რა ბადიშათები და რა სახორცილებს, რა ძალის გენერატორი არის ზოგადად რა, მაგი მებრძოლე რა. და დარწმუნებული ვარ, რომ UFC-ში შედარებით რა, როგორც იაროსლავ ამოსოლძე რა ვთქვი გახსოვს, რომ შეიძლება მეთქი UFC-ში ასპარეზობა, როცა ახალგაზრდა იყო რა, თუ ბევრი მებრძოლეს წლები და ნახევარი წელი დაჭირდა, ერთი წელი დაჭირდა, რომ ასუფთავებული იყო, მე შეჩვეული იყო სუფთაზე ჭუბს, ასე რომ ვთქვა, ჭალებში ხო, ლევან ჩოხელსაც ხო, როგორც თარგთან ზოგადად ვთქვი, ხო, დარწმუნებული ვარ, კიდე ორ კვირაში შეუძლია ბრძოლა მიიღოს რა, ისე მარტივად გაიარა ეს მისი მეტოქი და შეუძლია კიდე ზონა გააკეთოს, ჩაულებრივად მიიღოს ნებისმიერი კიდე ერთი welterweight და ძალიან დიდი და მაგარი დანამატი არის მაგ ზონათა კატეგორიაში ჩოხელი რა. რავი, ძალიან მოხარული ვარ მაგ დანამატით საქართველოსთან და თან ყველაზე მაგარი მომენტი ის არის, რომ ეს არის პირველი ქართველი ამ წელს, ვინც გამარჯვებით გავხსენით ჩვენ. პირველი ქართველია წარმოგიდგენი UFC-ში. მანამ ყველა წარგუჩუნა ქართველებმა რა. და გატყდა ბაბლი ქართველების გასკდა. ანუ ახალი ქართველების შემოვედი და ალექსანდრემ 2005-ში იბრძოლა? ხო, 2025 ნოემბერს იყო. ანუ ეხა მომენტ რა, რომ დააფიქრდე ისე სწრაფად დაამთავრა ეს ჯგუფი, ეს ბრძოლა რა, რომ საერთოდ ზიანი არ მიუღია და ესე მგონია რომ ეხა აქ შანსი რომ შემოტრიალდეს რა და მალე ეგრევე დაბრუნდეს, მაგრამ ეს კარგი იდეა არის თუ არა, იმიტომ რომ არ იცი უკან რა ხდება, მომზადებაში ხომ მიდის ყველაფერი რა და ანუ იცი ლევანი როგორი მებრძოლია, რომ ძალიან მეთქებადი დარტყმის მებრძოლი არის, მიხდი? ანუ ბევრი არის, მაგრამ გამხილავ ასეთ რაღაცას რა, მაგალითად, ჩემი მებრძოლი რა ვიყოთ, გოჩა. გოჩას ჭირდება სრული კემპი, პლუს დანამატი მეტოქეს ქვეშ, ხედავ. და ლევანი ხო, როგორც ტრიკლანდი გადის და ერთი და იგივე საკეთებს ყველას ქვეშ. მიხდი? ერთი და იგივე საკეთებს, ასე აწובה, ბამ. ნახულოს მის დარტყმას, ხსნის, ნახულოს მის დარტყმას. დარწმუნებული ვარ, რომ მისი დარტყმა ნახოს ლევანი, ხო? ჭირდება 2-3 ვიდეო ჩანაწერი მისი მეტოქეს ბრძოლის რა, რომ მის ანუ ნახოს საიდან შეიძლება დაარტყმას რა. თავარი ლევანისთვის არის, რომ კარგ ფორმაში იყოს, კარგ ფორმაში არის და ვინახეთ. დარტყმის მიმწოდებელი იყოს, დარტყმის მიმწოდების სიტუაციაში არის რა. ამიტომ გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, რომ მის უფრო კარგი იქნება ეს ჰაი ტრეინინგი დაიჭიროს. როგორც ახლა დაიწყება ამ ნოკაუტის შემდეგ. და ანუ რას ფიქრობ, რომ შეიძლება იყოს კარგი? დარწმუნებული ვარ, რომ შეუძლია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სასარგებლო იქნება მისთვის და მისი კარიერისთვის რა. ზოგადად, იმიტომ რომ ლევანი ძალიან მშიერი მებრძოლი არის. საინტერესო არის რა, იმიტომ რომ ხანდახან UFC-ს თუ რო ხედავს, რომ ესეთი ბრძოლა ქონდა, ზიანი საერთოდ არაფერი ვაფშე დარტყმას მგონი არ გაუტარებია რა. ნუ ზიანი ხო матчмейкერსა და ეკებოდა ჩხუბის შემდეგ. ჩხუბის დამთავრდა და матчмейკერსა უმნებოდა და რა უმნებოდა და იმედი ეუნებოდა რომ ნუ შემდეგ იქარდე ზეი ბაქოში. შემდეგ ვირა ბაქოში, შემდეგ ვირა სადაც გინდა მნახე, ანუ მნახე ვარ მზად.
UFC-ს ხო ზოგადად ერთი ის უყარს, რომ ლოიალურობა უყარს, თანამშრომლობა და მხარდაჭერა. მე რამაც მაგით გახდა ვარსკვლავი, ჩემპიონობის მერე გახდა ტიპი ვარსკვლავი, იმიტომ რომ თანამშრომლობდა, ლოიალურობდა და ყოველთან აეწყდნენ ერთმანეთს რა. შენ ჭუბი გინდოდეს, ჩვენ ჭუბს მოგაწოდებთ. ეგ არის მთელი ბიზნესის დასახიერება და ლევან ჩოხელი იდეალურად უძის მაგ განჭრილში რა. მოდი ბრძოლაზე ვისაუბროთ რა. თან სტილისტურად რა ცოტა უხერხული არის ხოლმე, როცა ესეთი განსხვავებული ზომის, დიდი ზომის და გრძელი მეტოქე ყავს რა. ალბათ ხო? არა, მაგ შემთხვევაში გეთანხმები, ვიცი უყურე ლევანისთვის გრძელი კიდურებიანი ქვესაშუალო წონის მებრძოლი ხო? უფრო კომფორტული არის. რატო უყურე? იმიტომ რომ მეტი სიჩქარე უნდა ჭირდება რო აიღოს, მიხდი? უყურე ხო მიდიხარ შენ, მეტი რას გონს იღებს, მეტ მხარს ატრიალებს. და მხარდატრიალებულზე რო აწოდებს, ხო უკვე მთავრდება მაგ ყველაფერი რა. ანუ მეტი ძალის რეალიზება შეუძლია, რომ მიაწოდოს მეტოქის რა. დარტყმა. შეუძლია მეტი საშუალება აქვს თუ მოკლე და ახლოს უკტავ ხო? და ახლოს შევწ. ეს გზელი როა ხო? შენ თუ ჩაატრიალებ მხარი ხო? დარხეული აქვს რა. მაგალითად თოფურია ხოლოვი მაგალითად იყო ჯაი ჰერბერტი მაგალითად იყო და სადაც ბოლომდე დაატრიალა ჩვენ ხარი ხო იქ ყველგან იდეალურად დაარტყმა რა და მაგი გზელი შენ გაძლევს კი გზელს აძლევს იმის advantage-ს რომ სივრცეში იყოს უფრო მეტი დაფაროს მეტოქი და შენ სარეაქციო დრო გაქვს მეტი როცა გზელი ხარ თვითონ რეაგირების საშუალება გაქვს მეტი მაგრამ იმან თუ დაატრიალა მხარი და მოგაწოდა მუჭი შემოგაპარა ხო და ლევაჩოხელის ხელების სიჩქარეთ არარეალურია რა შემოგაპაროს ხელი რა იმიტომ რომ ძალიან ჩქარად უხობს ძალიან სწრაფად უხობს იმან შემოგაპარა ხელი უკვე მელე უკვე გვიანი არის მოკლედ რა ამიტომ გამომდინარე ამ შემთხვევაში ჩვენ სასარგებლოდ თამაშობთ ნებისმიერი გაბარიტების მებრძოლესთან ლევაჩოხელი ძალიან შესანიშნავად გამოიყურება ის სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ მოკლესაც ბევრი საფრთხე შეუქმნის რა და თან როგორ დაიწყო ბრძოლა რა პირველივე ფეხი რო გაუტარა ფეხში რო გაუტარა ეგრევე ადგინა რა და თითქოს როგორი გზნობა მქონდა იცი რომ აი ეს რავი რაღაც გარანტირებული იყო უკვე რა თავიდანვეც ეგეთი გზნობა მქონდა რომ რაღაც სხვანაირი სულით რა როგორ აიცი გიო როცა მებრძოლი კი ახლა შახბაზიანი რეალურად გამოცდილი მებრძოლია და მაგარი გამოცდილების მქონი მებრძოლია მაგრამ როცა ხდება ამ ხელა ძალის გენერირების პატრონს, ხო? უკვე მორალურად გაატყდა ტიპი. ყველაზე ხარ რა მხილა რაცხა დამარტყა წამებშიო რა. ლოუ, მე შემოსვლა, მე კიდე ფეხით გიოდა და ვიდახე თავაროდ შეიძლება ლოგიკიდანაც დაეცა, მაგრამ კიდე რა დალაგებული ფაქტი, გადაწყვეტილი ფაქტი, საიდან დაეცა და რისგან დაეცა რა. მაგრამ ამ ხელა ძალის პატრონს რო შეხვდა იგზნო ხო მაგი ყოველთვის დიდი პრობლემა მისთვის მაგ მომენტში რა მაგან გადეხა მორალურად ძალიან მაგრალა ხო რა მეც ვიძახდი რომ ის იმ კომბინაციამ კი დაამთავრა მაგრამ აი ეგ იყო უკვე მაგის გატეხვა რა ფეხში რო გაატარა რა აი სუფთა მონადირე იყო და ულამაზესი კომბინაციები რა არა მომენტია იცი Apex-ის ოქტაგონი ჩოხელს იდეალურად უხდება მაგალითად ხო თანზილოვს ჭირდება დიდი ნომერთან თანამორო ტურნირის ოქტაგონი. დარწმუნებული ვარ, მაგ ძალიან წარმატებული იქნება, იმიტომ რომ მოძრავი კონტრპანჩერია, ბევრი სივრცეა, ძალიან დიდი კიდურები აქვს, რა. და Apex-ის ოქტაგონში ჩოხელი ძალიან მარტივად დაფარავს სივრცეს და ჩოხელთან ოქტაგონთან დადგა დაემართა და ვინახეთ რა დაემართა, ზოგადად როგორ დადგა რა. შახბაზიანი დაემართება ძალიან ბევრს. იმიტომ რომ მისთვის აი საკმარისია ერთი არღოს მოწოდება. როგორ ბრძოლა მოიგოს. აუ ძალიან მაგარი არის რა და მინდა მოულოცო მთლიანად საქართველოს ჩოხელებს გუდამაყარს მერაბს ზვიათს რა თქმა უნდა ყველას რა საქართველოს team Georgias საქართველოს გაუმარჯოს ლევანს გაუმარჯოს და ოთარის მალე დაბრუნება გამარჯვებით